ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გრაფიკოსი ქართული ხელოვნების ისტორიაში. სერგო ქობულაძე იყო სრულიად გამორჩეული პიროვნება, უძლიერესი მხატვარი, საუკეთესო პედაგოგი და საუკეთესო ადამიანი. ქობულაძე ხატავდა სრულყოფილებას სრულყოფილად. მისი ნამუშევრები ფერწერული ტილოები იქნება ეს თუ გრაფიკული ნახატები, ასევე ილუსტრაციები, თეატრალური ესკიზები, ყველაფერი სრულყოფილებას მეტყველებს. ხელოვანი, რომელიც არაერთ დარგში, არაერთ მიმართულებაში მუშაობს და რომლისთვისაც უპირატესი არის ანალიტიკური მიდგომა, როგორც კომპოზიციის, ასევე ფერის, ასევე ფორმის და მთლიანად ნამუშევრისადმი. არის ტიპიური რენესანსული აზროვნების მხატვარი. მისი მხატვრობა საერთაშორისო მნიშვნელობას იძენს ზუსტად იმ კავშირით კულტურულ მემკვიდრეობასთან, მაგრამ ეს არის ახალი მოდელი, რომელიც მიღებული არის ძალიან დიდი გამოცდილებით, ცოდნით და ოსტატობით. ჩვენ საქმე გვაქვს არა მარტო ძალიან დიდ ხელოვანთან, არამედ მეცნიერთან. მხატვრობის ტექნიკური შესაძლებლობების კვლევის შედეგებს ემატება ძალიან დიდი ინტუიცია, მხატვრულობა, ფანტაზია, დიდი ოსტატობა, აი ამ პერფექციონიზმის ხარჯზე. თავისი ძალიან დიდი ნიჭის წყალობით ქობულაძე ქმნის არაჩვეულებრივ ნამუშევრებს. ძალიან ხშირად ამ ნამუშევრების ფორმატი არის პატარა ზომის, მაგრამ ისი არის გაკეთებული სცენა, კომპოზიცია, რომ ეს ნამუშევრები ძალიან მონუმენტურ შთაბეჭდილებას ახდენენ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმ რეალობის დამაჯერებლობით მოქმედებენ. ფიგურატიულობა მას ყველაზე მეტად აინტერესებს. არის ძალიან საინტერესოდ შეთანხმებული ფიგურატიული გამოსახულებები და გამოსახულებების ემოციური სპექტრი ერთმანეთთან. ის როგორც შემოქმედი, ისე ქმნის ნამუშევრების პერსონაჟებს, ჩონჩხს ქმნის, მერე კუნთებს, ამაგრებს, მისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სილამაზეს, ჰარმონიულობას, სადაც ყველაფერი გათვლილია და ამიტომ ტოვებენ მისი ნამუშევრები აი ესეთ შვიდ, ჰარმონიულ, ზოგჯერ დაძაბულ ემოციას. გრაფიკულ ნამუშევრებში ის ძალიან საინტერესოდ იყენებს კონტურის კარკასს, რომლის შიგნითაც არის ხანქრით შესრულებული ფერწერული ეფექტი. მისი გრაფიკული ხერხები არის ძალიან მრავალფეროვანი. შტრიხებით დაფარული გამოსახულება, შეიძლება იყოს ფუმატოს ტექნიკით შესრულებული ფორმა, მთლიანად შუქით და სინათლით მოდელირებული ფორმა. აი ამას აკეთებს უზადოდ, ძალიან დიდი ოსტატობით. მისი ფერწერული ნამუშევრები გამოირჩევა ოდნავ ბრუტალური განწყობით, ის ქმნის მონუმენტურ გამოსახულებებს, რომლებიც ზუსტად თანამედროვე ხელოვნების იმპულსებით საზრდოობს. ქალის შიშველი ფიგურები თითქოს ზუსტ რეალობას მოწყვეტილი არიან და უფრო ჰიპერბოლიზირებული ფორმებია. არის მაგალითად სახე ნიღბები. ეს ყველაფერი ჩვენ გვაგონებს 20 საუკუნის დასაწყისის ავანგარდისტების დებს, როდესაც ისინი არქაულ მხატვრობას იყენებდნენ თავიანთი ავანგარდისტული მიზნებისთვის და ფორმის სტილიზაციისათვის. სერგო დაიბადა ახალციხეში, მისი მამა მსახურობდა იქ. მამამის იყო ახალციხის მაღალი ჩინის სამხედრო პირი, დედა ყავდა ძალიან განათლებული. ხელოვანი ქალი იყო, კარგად ქსოვდა. ყავდათ ასევე ბებიები. წერილებში ისახება მათი საოცარი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ. დადებითი ბუხტის გარემოშია გაზრდილი. ამ ენერგიამ ეტყობა სიცოცხლის ბოლომდე ძალა მისცა. ცხოვრობდნენ თბილისში, რუსთაველზე. აკადემიაში ჩააბარა პატარამ და არ მიიღეს, იმიტომ რომ ასაკი ჰქონდა 14 წელი და არ შეიძლებოდა. იმ ასაკის რო გახდა, მერე თავისთავად აკადემიაში სწავლობდა. ძალიან თავმდაბალი იყო. უაღრესად ერუდირებული, უყვარდა მუსიკა, ფიზგარმონია ჰქონია სახელოსნოში, როდესაც გადაიღლებოდა მუსიკაში, ისვენებდა. მეგობრებთან ერთადაც ერთობოდა, ძირითადად მაინც იყო სულ ჩართული კვლევებში, ხატვაში. ბებიაჩემი იძახდა, რომ ბევრი ნამუშევარი გადაგდებული ამოუტანია. ჩუმად, რომ ბაბუაჩემს არ გაეგო. შემდგომ უკვე როდესაც ის ყალიბდება როგორც მხატვარი სერგო ქობულაძე, დახმარებისთვის წერს სხვადასხვა ორგანიზაციებს. 800 ცხოვრობთ 9 კვადრატულ ოთახში და ვერ ვახერხებ შემოქმედებით მუშაობას. უფლება მისცეს, რომ მერე უკვე სახელოსნოც დაეშენებინა და სახელოსნოს პროექტიც თავისი იყო. მან დედან უკვე მივიდა იმ უზნაძის ბინამდე და სახელოსნომდე. პერიოდი იყო ისეთი, რომ ბევრი დაბრკოლებებიც იყო.
30-იანი წლების მიწურული, როდესაც სერგო ქობულაძე პირველად ჩნდება ქართულ სახელოვნებო სივრცეში, ძალიან რთული პერიოდია ქართულ ხელოვნებაში. ეს არის მოდერნიზმის ეტაპის ძალადობრივი დასასრული, იწყება ახალი მხატვრული ტენდენცია, რომელიც ჯერ ბოლომდე ფორმულირებული არ არის. ბოლშევიკური მთავრობა ბოლომდე არ არის გარკვეული, როგორი ხელოვნება უნდა. იციან როგორი არ უნდათ. საბჭოთა იდეოლოგიის ერთ-ერთი მოთხოვნა არის, რომ ეს იყოს პროპაგანდისტული რეალობა, მაგრამ მისი რეალიზმი არის აბსოლუტურად განსხვავებული საბჭოთა იდეოლოგიის ათოსური ყალბი რეალიზმისგან. მისი თემები ძალიან გიადია, საკაცობრიო მნიშვნელობის არის. მისი პერსონაჟები გმირები არიან. მისი ადამიანები არიან, როგორც თავისი გარეგნობით, ისევე თავისი ემოციებით. 30-იანი არის ზუსტად ის პერიოდი, როდესაც პირველად იქმნებათ მისი ილუსტრაციები ვეფხის ტყაოსნის. ნებისმიერი ქართველი, რომელსაც კითხავ ქობულაძეზე რამეს, პირველი ასოციაცია, რაც მას უჩნდება, გახლავთ სწორედ ვეფხის ტყაოსნის ილუსტრაციები. საოცარი არის ის, რომ მას ეს ნამუშევარი 26-27 წლის ასაკშია გაკეთებული. ეს არის პერიოდი, როდესაც მზადდება შოთა რუსთაველის იუბილე. ამ პერიოდში იწყება ვეფხის ტყაოსნის ბევრი ახალი გამოცემის მომზადება. ყველა ეს გამოცემა სხვადასხვა მხატვრის მიერ არის ილუსტრირებული. ამ პერიოდში ქმნიან ილუსტრაციებს თამარ აბაკელია, ამ დროს მუშაობს ილუსტრაციებზე ლად გუდიაშვილი, ამ დროს იქმნება დაახლოებით ირაკლი თოიძის ილუსტრაციები და ამ დროს მუშაობს სერგო ქობულაძე. ზიჩიდან დაწყებული და დღემდე თანამედროვე მხატვრები ძალიან დიდი სიფაქიზით უდგებიან ვეფხის ტყაოსანს. ვეფხის ტყაოსანი არის 12 საუკუნეში დაწერილი კლასიკური ნამდვილი რენესანსული ნამუშევარი. ბევრად ნადრე ვიდრე რენესანსის ზოგადად იყო. აი ეს სიღრმისეულობა, რაც მართლა რუსთაველს აქვს, აკადემიურობა, მაინც ყველაზე მეტად ქობულაძემ გაიასრა. რაც მერე გახდება მისთვის ძალიან ჩვეული, ეს გაჭედილი კომპოზიციები, ფიგურები თითქოს ქანდაკების შთაბეჭდილებას ტოვებენ, რომლებიც მაშინაც კი, როდესაც კომპოზიციაში სრულად თავსდებიან, თითქოს ცდილობენ ამ კომპოზიციის ფარგლების დარღვევას. თვითონ ამაზე მერე იტყვის, ვიყენებდიო შუა საუკუნეების ევროპული მხატვრული მივიწყებული ტექნიკის ცოდნას, ეგრეთ წოდებული ტრომპლეი, როგორც მას მოიხსენიებენ. ეს არის მაქსიმალური ილუზორული ეფექტის შექმნა, როდესაც სამ განზომილებიან ფიგურას ორ განზომილებიან სიბრტყეზე განათავსებენ. პერსონაჟებს პორტრეტული მახასიათებლები არ გამოარჩევთ. აკა მორჩილაძე ამბობს, ზიჩი და ირაკლი თოიძე ხატავდნენ ადამიანებს და მან დახატაო ემოციები და ვნებები. ქობულაძის შემოქმედებაში ასევე სრულიად გამორჩეული ადგილი ეთმობა თეატრის ფარდას, რომელიც მან შექმნა ოპერის თეატრისთვის. ეს იყო ოფიციალური დაკვეთა. ეს იყო ისეთი ტექნოლოგია, რომელიც საიდუმლოდ თვითონ ბატონ სერგოში ინახებოდა. ეს იყო გრანდიოზული სამუშაო. რაც მან გასწია ფარდის შესრულების დროს, ეს იყო ტიტანური შრომა. საინტერესო იყო ის, რომ ფარდაზე ფარდა დახატა. თან ეს დახატული ფარდა ნამდვილ ფარდაზე უფრო ნამდვილი იყო. ამას ექსპერიმენტისა და მეცნიერული შემოქმედების ზონაზე აკეთებდა. მარტო მიმუშავა. მისი ჩვეული მანერა, როდესაც ესკიზი არის ათეულობით 120 კვადრატული მეტრი იყო მთლიანად ფარდის ზომა. ამას ემატებოდა კიდე ეგრეთ წოდებული არლეკინი 36 კვადრატული მეტრი. შეუძლებელია მას, რომ ჩვეულებრივი ტექნიკით შეესრულებინა. დისტანცია ზედაპირიდან არაძლევდა საშუალებას, რომ დაენახა რას ხატავდა და ამიტომ ეს მრავალშრიანი ტექნიკა, რომელსაც თვითონ ხშირად ახსენა, ძალიან დაეხმარა. პირველ ფენაზე შესაძლებელია ცვლილებების შეტანა, უკვე ყველა დანარჩენი ზედა ფენა სრულდებოდა გამომდინარე აი იმ კონკრეტული ფორმულებიდან, რომელიც პირველის მიხედვით იქნა შექმნილი. ფორმის მოდელირებაც ესე ხდებოდა და კოლორიტის მიღებაც. ამ ფარდას ჰქონდა ადგილები, სადაც ზედაპირი დამუშავდა მინიმუმ 20 ჯერ მაინც. ოპერის ფარდის სამი სხვადასხვა ვარიანტი არსებობდა. აბესალომდა ეთერის შეხვედრის სცენა, მაგრამ თვითონვე ამბობს ამაზე უარს, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ აბესალომდა ეთერი ნამდვილად არის ქართული უმთავრესი ოპერა, ის მაინც კონკრეტულ მასალაზე გადის. ამიტომ მომდევნო ვერსია იყო განზოგადებული ვარიანტი, რაც ნებისმიერ წარმოდგენას ესადაგებოდა ოპერის თეატრში. იმის მიუხედავად საბალეტო იქნებოდა სპექტაკლი, საოპერო იქნებოდა და ქართველი ავტორის იქნებოდა თუ უცხოელი, რაც რეალურად განხორციელდა. გარდა საკუთრივ ფარდისა, რომელიც ეხათ ორფეოსი იყო გამოსახულიო, მაგრამ კომისია მუსიკის მუზად მიიჩნიეს,
გაიარესო და იყოსო. უცნაური სიმბიოზი. მას აქვს დაფნის გვირგვინი თავზე, ლირა უჭირავს ხელში, ფრთები აქვს ფეხებზე. ანუ ბევრი სხვადასხვა პერსონაჟის ანტიკური ხანიდან ნაზავი არის და ის მიუძღვის ყურებელს მუსიკის საუფლოში. მან გაითვალისწინა, რომ ამ ზომის ნამუშევარი დროთა განმავლობაში აუცილებლად თავისი სიმძიმით დეფორმაციას მიიღებდა. წინასწარ კომპოზიციის შექმნისას გამოსახულებები არის იმ ფორმით გაკეთებული, რომ დეფორმირებული ის შესამჩნევი არ იქნება. მათ შორის მასალაში იყო გათვალისწინებული ისიც, რომ ფარდა სპექტაკლის მსვლელობისას რამდენჯერმე ავიდოდა და ჩავიდოდა, ეს გააჩენდა დაზიანებას ზედაპირზე ძალიან მალე და ეს რომ არ მომხდარიყო, ამისთვის იმუშავა პიგმენტით, სპეციალურად სელის ზეთით და ასე შემდეგ. ბუნებიდან მოპოვებულ პიგმენტებზე საუბარდა, არა ქიმიურ პიგმენტებზე. აკეთებდა ფერწერის ტექნიკა, ისრები, ეს კეთდებოდა ადრე. ეს ელვარება, რომელიც გადაჰკრავდა, ეთყობა აი ამ არაჩვეულებრივი ტექნიკის შედეგი იყო. 1961 წელს პრემიერა შედგა. შაბათი დღე იყო. თვითონ არ ესრება. მე და ჩემ მეგობარ დავედით. დარბაზის ავზე იყო. რო ჩამოვიდა ეს ფარდა, ვიდე ფეხზე. პირი მქონდა ღია. ფერები იყო იმისთან ფერები. რაღაცა მომივიდა. სულ ყველაფერი დამავიწყდა. ამ სამყაროში შევედი. ორ შაბათს მაგის ლექცია მქონდა. ჩემთან ვინც იყო სტუდენტი. მიულოცოთ. ალბათ მოწყენილია. ოთხარი იმდენი ულოცავ. ეს მივიდა მაინც. დამიზახ მოდიაში. უთხარიო რომ ბატონ სერგო მაპატიეთო თქვენ ალბათ მოგაბეზრათ თავი ამდენმა მოლოცვებმა. პირველები ხართ. ვიცი გუშინ კაცში მორვარ დარეკაო მე უთხარიო მეუღლესო რომ წადიო ნახეო საერთოდო შედგაო ფარდის პრეზენტაცია. წავიდა მოცალია და მითხრა რომ არაო კიდეა. ესეც საოცრება გვეხერხება ქართველებს რატომღაც. როდესაც ფარდა შეაფასეს ოფიციოზმა, რომელიც იყო დამკვეთი, დაიწყუნა. არის სამი ხარვეზი მასთან დღიურში აღნიშნული, რომელიც უთხრეს. ზედმეტად ალეგორიული არისო, ეროვნული სამოსი არაცვიაო და ეს სრულად პროპაგანდისტული ხაზია და გვერდიდან ფიგურა არასიმეტრიული ჩანს. თუმცა საზოგადოებას ძალიან მოეწონა და ამიტომ ფარდა ოპერის თეატრში იყო 1973 წლამდე, სანამ ხანძარმა არ გაანადგურა. ეს იყო მისთვის დიდი ტრაგედია. თვითონვე აქ დაფიქსირებული ფოტოაპარატით თავის სახელოსნოს აევნიდან ბოლირო ამოდის ოპერის თეატრს. გადაწყდა რომ უნდა აღედგინა. ამ დროისთვის ის უკვე ასაკშიც არის. ამ დროს იქმნება ეს მესამე ვარიანტი ესკიზისა, თოსანი, რაში და მასზე ამხედრებული მუსიკის მუზა. ის მერე წერს რომ მე ალბათ უკვე ვეღარ შევძლებ ამის აღდგენას. აი ამ მასშტაბის და სირთულის ამოცანა მას უკვე დაძლეული აქვს. ამიტომ თავიდან გაიმეოროს ამისი ინტერესი როგორც ხელოვანს, როგორც ჩანს დიდად უკვე არ აქვს. ეხლა ოპერის თეატრში არსებული ფარდა, რომელიც რეალურად არის სწორედ სერგო ქობულაძის ესკიზების საფუძველზე აღდგენილი ციფრული ვერსია, რომელიც პოლიგრაფიულია, ანუ ნაბეჭდია, როგორც ისტორიის გაგრძელება, არის ძალიან საინტერესო. გამოფენა, რომელსაც თავაზობ საზოგადოებას ჯურნაშვილის ცენტრის დარბაზში პირველად ხდება სერგო ქობულაძის როგორც ფოტოხელოვანის წარმოდგენა. ფოტოები გადაღებული არის იტალიაში 1956 წელს. ეს არის მხატვრის თვალით შერჩეული კომპოზიციური სისრულით შურად ისტორიული ფოტოები. ეს არის საბჭოთა დელეგაციის პირველი გასვლა ვენეციის 22-ვე ბიენალეს. საქართველოდან მხოლოდ სერგო ქობულაძეა პრესაში იყო კომპენზური ინფორმაციები, მიდის საბჭოთა კავშირიდან დელეგაცია, აკადემიკოსები, ჩამოთვლილი მხატვრები და ასე შემდეგ. და მე ასე შემდეგში ვიგულისხმებოდიო. მაგრამ როდესაც იქ ჩავიდნენ და წაიღო ბატონმა სერგომ მხოლოდ ვეფხისტყაოსნის ილუსტრაცია, ნესტანის გატაცება ქაჩთა მიერ და მოახდინა სრული ფურორი. და იქიდან რომ ჩამოვედითო უკვე პრესაში ეწერაო რომ ჩამოვიდა დელეგაცია იტალიიდან, სერგო ქობულაძე და სხვები. ძალიან ღრმად შესასწავლი არის მისი არქივი. ძალიან გვიხარია რომ ეს არქივი არის დღეს ჩუბინაშვილის დაწესებულების სივრცეში გადმოსული. ასევე საინტერესო ეტაპი არის მის მოღვაწეობა თეატრში, რაც ცხადყოფს იმას, რომ მოდერნისტული ხელოვნება საკმაოდ კარგად იცის. პირველი თანამშრომლობა კოტე მარჯანიშვილთან შედგება მომდევნო სპექტაკლი, რომელიც ქართული თეატრის ისტორიაში არის ძალიან ცნობილი, სანდრო ახმეტელის ყაჩაღებზე მუშაობს. ირაკლი გამრეკელის სცენოგრაფიით შექმნილი სპექტაკლი სერგო ქობულაძემ შეასრულა კოსტიუმის ესკიზები. გარდა ამისა მუშაობს კერამიკულ მედალიონებზე. ცხადია, რომ ამას ექსპერიმენტის სახე აქვს მისთვის. რაც შეეხება წიგნის ილუსტრაციაში
შემოქმედების სხვა ნაწილს, ძალიან ბევრი იმუშავა შექსპირზე. მნიშვნელოვანი არის ქართული ხალხური ზღაპრების ილუსტრაცია და სხვა არაერთი პროზაული ნაწარმოებით მუდმივად ცდილობს, რომ ის ეპოქა გააცოცხლოს, როდესაც ესა თუ ის ნაწარმოებია შექმნილი. ამბობს, რომ სტილისტური მთლიანობა მხოლოდ ამ გზით შეიძლება იქნას მიღწეული. ის გახლავთ ტიპიური ანალიტიკოსი მხატვარი. თეორიულ ნაშრომებთან დაკავშირებით ის ამბობს, რომ იკვლევს კომპოზიციის აწყობის პრინციპს და სისტემას სხვადასხვა ეპოქაში და ამას აკეთებს ფერწერის და არქიტექტურის მაგალითს. ამბობს, რომ ეს ნაკვლევი არის არაერთი სპეციალისტის მიერ. თუმცა ჩემთვისო ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თავიდან გავიარო მთელი ეს გზა, ცდილობს, რომ კომპოზიციის აწყობის პრინციპების საერთო სისტემები მიუსადაგოს ქართულ მაგალითებს. ამ თვალსაზრისით არის ატენის სიონის მოხატულობა და მცხეთის ჯვარი, როგორც არქიტექტურის მაგალითი. უდიდესი შრომა ჰქონდა გაწეული მცხეთის ჯვრის არქიტექტურული პროპორციების შესწავლაზე. იმის მტკიცებაზე, რომ პროპორციული სისტემის კარნახი გვეუბნება, ეს არის ქართული ტაძარი. ძალიან მნიშვნელოვანი წლებია ხობულაძის სამხატვრო აკადემიის რექტორობის პერიოდი, მაშინ დირექტორი ერქვა. ის უძღვებოდა ხატვის სწავლების პრინციპებს. შეცდომაში არ უნდა შეიყვანო ახალგაზრდა. მან ჯერ აკადემიური ხატვა უნდა ისწავლოსო და მერე უნდა დაარღვევოს პროპორციები. ამბობდა, რომ აუცილებელია ტექნიკური შესაძლებლობების სრულყოფილად ფლობა და შემოქმედებითი ინტუიციასთან თანხვედრა. რომ იხსენებენ, რომ შევდიოდითო რენესანსის პერიოდის მუსიკის ხანგი იყო ჩართული დერეფანში, იდგა კლასიკური ქანდაკებების ასლებიო და განწყობაო მაშინვე გექმნებოდა, რას უნდა შეხებოდიო. გარდა ამისა, ძალიან დიდი შრომა ჩადო ფოტოლაბორატორიის შექმნისთვის. ეს არის საბჭოთა ეპოქა, გამოდის წიგნები, უამრავი, მაგრამ ხარისხი არის საშინელი. იწყებს ზრუნვას, რომ აქ დაარსდეს ისეთი უმაღლესი ტექნიკის ფოტოლაბორატორია, რომელიც შეძლებს ისეთი მაღალი ხარისხის ფოტოების დაბეჭდას, რომ არ შეექმნას პრობლემების სტამბას და ბეჭდის ხარისხმა აიწიოს. სერგო ქობულაძის სახელობის ლაბორატორია, რომელიც ძალიან აქტიურად თანამშრომლობდა ძეგლთა დაცვის ორგანიზაციასთან და ჯობინაშვილის ინსტიტუტთან, დადიოდნენ ექსპედიციებში, იღებდნენ უამრავ არქიტექტურულ ძეგლებს საუკეთესო ხარისხით და ამ ფოტოლაბორატორიამ შემოგვინახა საუკეთესო საარქივო მასალა. თვითონ სერგო ქობულაძე თავისი შემოქმედებითი ენერგიით გამორჩეული პერსონა ქართული ხელოვნებისთვის. მან შექმნა მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნამუშევრები. ეს არის მე-20 საუკუნის ქართული ხელოვნების ხატები. ხანდახან ვფიქრობ, ერთი ადამიანი როგორ ახერხებს ამას ყველაფერს. აი ესეთი საოცარი ადამიანი.